მე ვარ ლიზა კოპრონიძე 8 წლის. სწავლობ მეშვიდე საჯარო სკოლაში. ხშირად ვხატავ ხოლმე და ძალიან მიყვარს ხატვა. ფოტოგრაფია არ ვხატავ, მაგრამ ახლა დავწერ, მაგრამ ძალიან მომწონს ეს საქმე. ანუ ჯერ დავიწყე ტელეფონში ვიყურებდი ვიდეოებს და იქიდან ვისწავლე და მე არ მომწონს თუნდაც დავიწყე ხატვა და ახლა ვხატავ. ფანქრები ვხატავ უმეტეს, პორტრეტებს ვხატავ, ადამიანებს და ძალიან მომწონს ეს საქმე. ყველაზე ძნელი არის ჩემთვის თვალის და ტუჩის დახატვა. მე მინდა გამოვიდე მომღერალი და კონდიტერი. მომღერალი იმიტომ რომ ძალიან კარგი ხმა მაქვს და ძალიან მიყვარს სიმღერა. კონდიტერი იმიტომ რომ მე მგონია რომ შემიძლია კარგი წერილებს აკეთება და მინდა რომ ამით ადამიანებმა გამიჩნდა. ოჯახში ვართ 4 წევრი. მე, мама, დედა და ჩემი ძმა. მაგრამ ხოლმე ჩემდას ნერვებს ვუშვი. მაგრამ ამჟამად ახლა мама აქ არის სხვა ქვეყანაშია. დიდი ხანია არ აწესული, მაგრამ მაინც ძალიან მინატრება და ამ ვიდეოს თუ ნახავთ ჩემს გავხატება. მე ძალიან მიყვარს ჩემი მეშვიდე საჯარო სკოლა, რადგან იქ ძალიან კარგად ვარ, ძალიან კარგი მასწავლებელი და კლასელები მყავს. მე ძალიან მიყვარს ქართული ენა და მე მხოლოდ ერთ მასწავლებელს მიყავს, ნინოს ხარულიძე და ძალიან მიყვარს. ჩემი ოცნება ის არის, რომ ჩემი ოჯახის წევრები ვიყოთ ერთად და ბედნიერად. დიდი ხანია მყავს უკვე თოჯინა, რომელსაც ჰქვია მარიამი და ჩემიას დიდი არ ვარ თოჯინებისთვის. საფუძვის გმირო ყოფილიყავი იქნებოდი ნახევარქათმა, იმიტომ რომ ძალიან სახალისო პერსონაჟია. მეორე ფული რომ ქონდეს, დაეხმარებოდი გაჭირვებულებს, აუშენებდი სახლებს და უფასო სასადილოებს. ასე ამრავლებს მოგზაურებდი ეგვიპტეში, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს პირამიდები და ეგვიპტური კულტურა. ჩემ თაობას ვურჩევდი, რომ ძალიან კარგად ისწავლონ განათლებულები გამოვიდნენ. საქართველოს იმიტომ მიყვარს, რომ აქ დაიბადე და ძალიან თბილი ადამიანები არიან. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი თაობის არქივი.